მოგესალმებით, ბიჭებო ბიჭებო და გოგოებო. ვა კონკრეტებ ბიჭებო და გოგოებო, იმიტომ რომ თურმე როგორ ჩანს, ძლიერი სქესის წარმომადგენლებიც შემოგვიერთდნენ, მოგწერეს და რატომ უნდა შევამციროთ და დავარღვიოთ მათი უფლებები და სულ გოგოებო გოგოებო რატომ უნდა ვიძახო? გოგოებო და ბიჭებო, თქო ვიტყვი, ნებისმიერი ასაკისება, ჩვენ ხო გოგოები და ბიჭები ვართ. ახალგაზრდები, ცქვიტები და წიწვები. მოგესალმებით, აგარიდან, ისე აგარაში ვარ, ამასაც წავიდოდი, ეზოდან და როგორც ხედავთ, მაცვია მოსაცმელი, მოსაცმელი და ფეხზე წინდები. ასე რომ დაგვიდგა შემოდგომის პირი ნამდვილად, აი ამას ქვია ხავერდოვანი ზაფხული. აი ეს მიყვარს მე. მე ღირსა როგორც იქნა. ჩემი გრიპები ისე ვისია როგორც იყო, ხან სახსარი მტკივა, ხან რა, ხან რა და დედაჩემმა ის არის რაც მე მქონდა, ნუ გეშინიაო და ნუ ზუზუნებ, ნუ ღალაპარაკობ ამაზე, ნურ ჩემთან და ნურც მაყურებელთან. მართალია. და რაც შეეხება თქვენ თხოვნას, რომ მშობლებიც გამოგვიჩინეო, мама რაღაცა თავსი კავებს, ეს კაცები ცოტა მორდებულები მყავს ოჯახში და აი დედამ თქვა, რომ უშ მაგისთვის ვარ შექმნილი მე, რომ YouTube-ის ვარსკვლავი გავხდეო და რა დროს ჩემი გამოჩენაო, დაუბერდიო ესაო ისაო, მაგრამ მე ესა ბევრი ხვეწნა არ დაჭირებია. კი აი როდის გინდა რომ გადამიყო მითხრა. მე მითხარი სულ მინდა ყოველ დღე. აი ესე შემოკარქებო, ესეთი ამბებია. როგორ მყევ ხართ, მიხარია რომ მყევ ხართ, მიხარია რომ წერთ, მიხარია რომ ყველაფერი კარგად გაგვთ, ღმერთმა კარგად გამყოფოთ. დღეს ჩვენ დიდი დღე გვაქვს, ქუჩაზე აქ ველოდებით მოპირდაპირე შენობაში ექსპრეს მარკეტის გახსნას, მოკლედ რამდენი რეკლამა ამ ექსპრეს მარკეტს შემგან რომ არ თქვა, მაგრამ ესა რა ქვია, მიხარია რომ იხსნება, იცით, განათებულია რაღაცა გაცოცხდა ხალხი დადის და ერთი კვირა იმუშავებს 10 საათამდეო ღამეო და ერთი კვირის შემდეგ უკვე იმუშავებს სადღე ღამისოთო, ანუ ღამის 3 საათზე რომ მომინდეს შევარდები და იმას ვიყიდი. რა სწვიდულობ ხოლმე, ლიკანს, ლიკანს ხედავ, ლიკანი მიყავს. ერთადერთი რასაც ხელით ვერ ვაკეთებ და ჩემეზოში არ იკაჩება ნავთობივი. აი ხა ხოიცით ვისაც უყურებ, მაგრამ სახელს არ ვახსენებ. მე ხო დაგპირდით, რომ იმაზე ბევრს არ ვაფრაგებთ. ესე. მამამ ჩამოკრიფა მსხალი. ამ მსხალს ქვია სენჟერმენი, უნდა გაჩვენოთ, ეხა გავიხედე და გამახსენ და უნდა გაჩვენოთ აუცილებლად. მე ვიყიდი ამ მსხლის ნერგი თბილისი ბორჯომის მატარებელში სკრელ კაცთან. ასაკოვანი კაცი იყო და აი ჩემ ბავშვობიდან მახსოვს, რომ ნერგებით დადიოდა ხოლმე და მერემსა უკვე აქ რო გადმოვედი, ვიცანი რომ ეს ის კაცი იყო. ასაკოვანია, იცით როგორი ასაკოვანი? 90 წლის ალბათ. იმედია კარგად არის. და ვიყიდე აი მსხლის ნერგი რო გადმოვედით იმ წელიწადს. გაჩვენოთ, მსხალს ქვია სენჟერმენი. ნახეთ რა ზედი დიდი და ბოხბოხა. წითელი გული აქვს. აი იცით იმას გავს. გულაბს გავს, მაგრამ არ არის გულაბი. უფრო მკვრივი აქვს კანი და უფრო წითელი გვერდი აქვს და უფრო მეტად წყლიანია, არ არის ესეთი ჩაფაფებული. ნაადრევად მოვკრიფეთ, იმიტომ რომ ძალიან, ძალიან, ძალიან ბევრი ასხია. ეს ჩვენი ტარო. ქლიავიც დამწიფდა. ძვალი იპოვა ამ ვაჟბატონმა. მოდი. არ შეიძლება ამისთვის ძვალი, არაფრით არ შეიძლება. პეტერეპურის ნატეხით იქნებ მოვიტყუო, მაგრამ ისეთი ჭკვიანია, არ ტყუვდება. ძვალი ურჩევნია და საიდან მოდის ეს ძვლები, არ ვიცი. ეტყობა კატებს მოაგვთ თუ რა ხდება? არ ვიცი, არა და მეშინი არაფრით არ შეიძლება ამისთვის, არც კბილზე, არც კუჭნაწლავზე ძვალი. ცოტა ხანი გაგითიშავთ. იქნება დავიჭირო. დავეწიე მაიმუნს და წავართვი. როხის კუბის ძვალი. საიდან მოაქვს წარმოდგენა არა, მაგ აი საიდან? ჩვენ არ ყრით და არ ვიცი, კატებს მოაქვს, არ ვიცი, გარეთ ზაღლებს გადაუყარა დედამ და კატებმა შემოიტანეს და მოკლედ დაათრევს, არა და არაფრით არ შეიძლება ეს აუცილებელი ზაღლი. სხვის ნაპირალ ძვლებს რო დაათრევს. რა კიდია ეს უკან ტილო? მაგიდი სტილო. შრება იმაზე. მოკლედ დავეწი ამ კუდიან ოთხფეხას და წავართვი ძვლის ნატეხი.
რას ვამბობდი? სენჟერმენზე ვამბობდი? კარგი მსხალია ძალიან და წელს იმდენი მოისხა, იმდენი მოისხა, იმდენი მოისხა, რომ ვეღარ უძლებს, ტოტები ტყდება და თანაც ქარია, ეხლა წოხედავთ იქიქინებს და ქარელის რაიონში ვარ, ქარია. და მამას მოუკრეფია და დავაწყოთო და ესე უფრო გადარჩებაო, ჩამოვარდნენ, დაიბეჟებაო და ვეღარ შევინახავთ. ასე უფრო მეტია შანსი, რომ მოცხელით მოწყვეტილები დაწყობილი საჭმელად ან მოსახარშად ვარგისი იყოს და რაც ხეზეა დატოვებული, ისინი უფრო შერჩება და ხეც გადარჩება. და საერთოდაც დღეს დილით რო დავინახე ეს მსხალი, დედას ვუთხარი, რომ ის დაიწყო მეთქი. მე მგონი ახალი პანდემია იწყება მეთქი და მოტყალფენ მოხარშოთ, რაცა გვაქვს მეთქი. თითქოს არ ვაპირებდით და მაქსიმალურად უნდა მოხარშო შავი ქლიავის ჯემი. ჯემი, ადრე ვხმარობდით ხომ ეს სიტყვა, მას რა ქვია, პავიდლოს. ეხლა ვამბობთ ინგლისურ სიტყვა ჯემს და სინამდვილეში იცით რა ქვია? ფალვერდა ქვია, ფალვერდა. ხილფაფან ფალვერდა. მე ფალვერდა უფრო მომწონს, რა ხცულ სიტყვა და საყვარელი. ამშვენიერ ვარცხნილობას მიწეწავს ქარი, მაგრამ თქვენ იმედია რომ არ დამიწყოთ. აი ესე. ხალხო, პანდემიაზე დავიწყე ლაპარაკი და მე გუშინდლამდე, მე ხო უტელევიზორო ქარი ვარ, არაფერი გამიდია და თვალი მოვკარი, რომ შვედეთშიც არის უკვე ერთი შემთხვევა დაფიქსირებული და უფ, გამახსენდა ის პანდემია. ნუ თუ თავიდან ვიწყებთ ხალხო, აბა როგორ ახართ? მე მაგალითად მეშინია, იცით როგორ მეშინია, რომ აი ხა არ მაკანკალებს და ცხოვრების რიტმიდან არ ამოვარდი, მაგრამ უკვე მეფიქრება, აი ბევრი მურაბა მოხარშო. არ ვიცი მაგის ბრალია თუ არა, დღეს დედა გავარდა და ტომრეთ ხახვი იყიდა. ჩვენ გვაქვს ჩვენი მოსავალი, მაგრამ არ გვეყოფაო წელსო და რა იცი როგორი სიმშილი იქნებაო და ერთი ტომარა ხახვი იყიდა, აგერ მეზობელს ქონია კარგი მშრალი ხახვიაო და მოიტანა. გუშინ თითქოს მომეჩვენა, რომ რაღაცები მექავებოდა. როგორ ხართ თქვენ, აბა მითხარით. რაღაცა მომენტში გამეხარდა, რომ რა კარგია, რომ ონლაინ ვმუშაობ, რა კარგია, რომ თბილისში არა ვარ თქო და რა კარგია, რომ ესეთი გასასვლელი სამუშაო არ აქვს. არ ვიცი რა, რა არის ეს ვირუსობანი, აღარ უნდა დამთავრდეს ხალხო, დამთავრდეს, დამთავრდეს. ყველაფერი კარგად იქნება. არ მივა ეს პანდემიამდე, აი ნახეთ თუ მივიდეს. თუ მივიდა და ორი ბიშტი მე თქვენგან. აი ესე შემოკარგებო, ესეთი დილა მაქვს. დღეს შაბათია და დღეს დახვალთ ჩემი გოგოშკა ისვენებს და სავარაუდოდ ანკარელში ან ხაშურში მომიწევს გასვლა, იმიტომ რომ კატას აღარ აქვს ქვიშა. გუშინ გავედი აქ გზაზე თქვენთან ერთად, ნახეთ კიდეც და რაღაცა ვერ მოვიპოვე ქვიშა და კი აქ ერთი 3-4 დღის საკმარისი, მაგრამ დღეს ჩემ შვილიკოსთან ერთად მირჩევნია, გასეირნება. თუმცა ალბათ ხელთათმანსაც წავიღებ და პირბადესაც გავიკეთებ. გოგოებო და ბიჭებო, დილის მონოლოგი ჩემი დასრულებულია. წავალ მივხედავ საქმეებს და საღამოსკენ შეგეხმიანებით და იქნებ დღიშუა მონაკვეთშიც თქვენთან ერთად გავიარ გამოვიარო ქარელსა და ან ხაშურში. კარგი დღე, ჩემო კარგებო, კარგად.